შემიძევსო. დაიყვანეს ერთი ბიჭი, იმკაც რა უქნეს არ ვიცი. ელა მიჩი და დავდა მე ფიქრი ხალხი. დეგენერატები. კი, ამ ბიჭს ვიცნობ, ახლა ვინც დაიყვანეს. და იმას რა უქნეს, გიორგის არ ვიცი ვაფშე. ისე ჩხუბობდა. რა რა ხდება, გასულწავდნენ წეღა. იცი რა ურტყე. თუ რა ქვეყანაში ვცხოვრობ, ინა მცხვენია რა. საბუთსა ჩვენებდა პოლიცია. პოლიციელი ვარ და ხალხს უყავ. აი ხა მოვიდა პატრული, ნახე. ასე აი ეხა მოსულს დრო იყო პროსტა? დამინახე, მაგრამ თორ მაინტერესებს. რა უნდა მიქნა პროსტა? რა ხო არაფერს არ თან აი ისინი წავიდნენ თუ არა, ეხლა მოვიდნენ ეს ირას. ნახე სიგარეტა და საღო მაგრად მუშაობს. ბამაყობ შენიც.